ემიგრანტები არჩევნებში ხმის მიცემის უფლებას ითხოვენ. უცხოეთში მყოფმა საქართველოს მოქალაქეებმა პეტიცია გამოაქვეყნეს, სადაც საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანებას აპროტესტებენ და საკუთარი კონსტიტუციური უფლების აღდგენას, არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლებას ითხოვენ. მინისტრის ახალი ბრძანებით საქართველოს მოქალაქეები არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებენ, თუ ვერ შეძლებენ საკონსულო აღრიცხვის საჭირო დოკუმენტაციის წარდგენას. ეს ხდება მაშინ, როდესაც ქვეყნიდან წასული ქართველების უმრავლესობა საზღვარგარეთ არალეგალად იმყოფება. უკვე გავრცელდა ემიგრანტების რამდენიმე პეტიცია, სადაც საქართველოს მოქალაქეები მინისტრის ახალ ინიციატივას აპროტესტებენ. ხელმომწერები ითხოვენ ბრძანებისა და კანონმდებლობის გაუქმებას, რომლის მიხედვითაც მოქალაქეს, რომელიც ორი წლის განმავლობაში საზღვარგარეთ ყოფნისას არ გაივლის საკონსულო აღრიცხვას, ერთმევა საქართველოს მოქალაქეობა. ემიგრანტების საარჩევნო ოლქების სხვადასხვა ქალაქში გახსნასაც მოითხოვენ. ამ ბრძანებულებით კიდე უფრო გართულდა ემიგრანტების მდგომარეობა, რადგან დღეს უკვე ბრძანებულებებით ადგილზე მიეცათ კონსულებს გადაწყვეტილების მიღების უფლება, რასაც მიიღებენ და რასაც არ მიიღებენ. საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანების მიხედვით ემიგრანტებისთვის გართულდა საარჩევნო პროცესში მონაწილეობა, არალეგალურად წასულ ქართველებს კი საერთოდ აეკრძალათ. მათი უფლებების დასაცავად ორგანიზაციამ საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის პეტიცია გამოაქვეყნა და მინისტრს ღია წერილითაც მიმართა, რომელშიც ნათქვამია, რომ საკონსულო აღრიცხვის წესი არალეგალურად წასული ემიგრანტების კონსტიტუციურ უფლებებს ლახავს. ისეთი წაერთვას კონსტიტუციით მიჩებული უფლება და გასპეს ის ერთადერთი უმნიშვნელოვანესი ძაღლი, რომელიც მას აკავშირებს თავის სამშობლოსთან. ადრე საშუალებას თანამონაწილე გახდეს საქართველოში მიმდინარე საზოგადოებრივ პოლიტიკურ პროცესებს. ეს ყველაფერი ხდება იმ ფონზე, როდესაც ჩვენი პარლამენტი ერთი თვის წინ იღებს გადაწყვეტილებას, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს ანიჭებს აქტიურ საარჩევნო უფლებას. ანუ ხედავთ რას, რომ პრინციპში ხედავთ ჩვენი ხელისუფლების დამოკიდებულება საკუთარი ხალხისადმი. რომ საარჩევნო ტექნოლოგიების მკვლევარი კახი კახიშვილი მიიჩნევს, რომ მინისტრის ბრძანებულებას ერთადერთი მიზანი ჰქონდა: არჩევნებზე ოპოზიციური ხმების დაბლოკვა.